გამარჯობა ძვირფასო რადიო მსმენელებო. ბრძენს უთქვამს, კარგი გარეგნობა უსიტყვო რეკომენდაცია არისო. იგივე შეიძლება კარგ ღიმილზე, ლამაზ ღიმილზე ითქვას. და ღიმილს წარმოქმნის არა მხოლოდ ჯანსაღი და ლამაზი კბილები, არამედ თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ მთელი სახის ჩონჩხოვანი აპარატი. და თუ რამე დარღვევა, ეს არის არა მხოლოდ ვიზუალური პრობლემა, არამედ ფსიქოლოგიური პრობლემაც. ამიტომ ამ საკითხს დაფიქრება, მომზადება, მკურნალობა სჭირდება და სწორედ რომ განვიხილოთ ეს პრობლემები, მოვიწვიეთ დღევანდელი გადაცემის სტუმარი, გახლავთ კონსტანტინე მარდალიაშვილის სამედიცინო ცენტრის ექიმი ონკოლოგი, ყბასახის ქირურგი ბატონი დავით ბახტურიძე. გამარჯობა ბატონო დავით. დიდი მადლობა მობრძანდით გადაცემაში და მე მინდა ძვირფასო რადიო მსმენელებო ჯერ გითხრათ, რომ 2013 წლის 16 ნოემბერს ტარდება თბილისში ლექცია სემინარი ცოტა რთული თქვენთვის გასაგებად რთული სათაურით, მაგრამ ამას ყველაფერს აგიხსნით. ორთოდონტიული მომზადების პრინციპები და ორთოგნათიური ოპერაციების დაგეგმვა არ შეშინდეთ, ყველაფერს გაგიმარტავთ. და მე მინდა დავიწყო გადაცემა ბატონო დავით. აი ამ ლექცია სემინარით მე ვიცი რომ ძალიან საინტერესო პიროვნება იღებს მონაწილეობას ლექცია სემინარში. ვიცი რომ ის თქვენი მეგობარია, შეიძლება უკვე რომ ასე ითქვას და ის რომ ის ჩამოდის საქართველოში, მეტად დაკავებული პიროვნება და მსოფლიოში ცნობილი ქირურგი, ეს არის თქვენი დამსახურება. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. და მოდით თქვათ ჯერ სემინარზე, რატომ გადაწყვეტეთ, რა მოითხოვა, რა აუცილებლობა მოითხოვა, რომ ეს სემინარი აქ ჩატარდეს და მერე უკვე თქვენ ბრძანდებოდით ასევე ლიტვაში ვიზიტით აი ამ პიროვნებასთან 2 თვის განმავლობაში ამ წლის აპრილ-მაისში თუ არ ვცდები ხომ მართალია. და ჯერ სანამ დაავადების პათოლოგიებზე ვისაუბრებთ, მისი მკურნალობის მეთოდებზე ვისაუბრებთ და მთელი იქ სამედიცინო პრობლემებს განვიხილავთ, მინდა რომ აი ეს მომენტი ახსნათ ამ ლექცია სემინარისა და თქვენი ლიტვაში ვიზიტისაც. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. თქვენ ლექცია სემინარის ქუჩი დასახელებაში ახსენეთ ასეთ სიტყვა ორთოგნათიული ოპერაციები. ორთოგნათია ეს რთული სიტყვა გახლავთ და შედგება იგი ორი ბერძნული სიტყვისგან. ეს არის გნათოს, რაც ყბას ნიშნავს და ორთოს, რაც პირდაპირს, ანუ ადამიანის ყბების სწორ მდგომარეობას განსაზღვრავს. თვითონ საქართველოში ჩვენთან ქირურგიული სამსახური საკმაოდ მაღალ დონეზე დგას და მოგეხსენებათ ძალიან ბევრი გამოჩენილი ბრწყინვალე ქირურგები ყოლია, ყავს და ალბათ იმედი მაქვს რომ გვეყოლება კიდევაც. აუცილებლად სხეულის ყველა მონაკვეთის აბსოლუტურად დაწყებული თავკისრიდან დამთავრებული, რა ვთქვათ ახლა, ჩოჩხის ყველა დაბალ დონეზე. რა თქმა უნდა. მაგრამ არის მიმართულებები, სადაც გვაქვს ჩვენ მიღწევები გარკვეული, მაგრამ სოფლიო დონესთან შედარებით შესაძლებელი არის ჩამორჩებით რაღაც გარკვეულ წილად. ზუსტად ამან გამოიწვია ჩემი ინტერესი ამ საკითხის მიმართ და შარშან ნოემბრის თვეში ვილნიუსში, კაუნასში უბრალოდ ჩატარდა ასე ვთქვათ კონგრესი, სადაც ეს საკითხები განიხილებოდა და მომიწია ჩასვლა. მომდომე ჩავედით, ნახეთ. გავიცანით ძალიან საინტერესო პიროვნებები, მე შემიძლია გითხრათ, რომ კონფერენციებზე როდესაც ვხვდებით, შესაძლებელია იყოს 50% საინტერესო თემა, რომელიც გაინტერესებს. დანარჩენი ვისმენთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ზოგადად შევისვოთ ჩვენი ცოდნის დონე. ამ შემთხვევაში მე 2 დღის განმავლობაში დარბაზიდან არ გამოვსულ ვარ. იმდენად საინტერესო თემები გახდა და იმდენად ასე ვთქვათ, იმდენი სიახლე იყო ამ შემთხვევაში, რომ სწორედ აქ გავიცანე ამ ვიზიტის დროს ბატონი სიმონა სიგრიბაუსკასი, იგი თვითონ ლიტველი გახლავთ, ძალიან კარგი ადამიანი, ბრწყინვალე პიროვნება, ძალიან კარგი ექიმი და ბრწყინვალე ქირურგი გახლავთ კიდევ. თორე ქირურგს ცოტა ხელიც მამაკაცია, ხო? კი, თქვენ წარმოგიდგენთ 35 წლის გახდა ამჟამად. ახლა 35 წლის გახლავთ, მაგრამ თავისი მის გავლის გზას თუ გადავავლებთ თვალს, ვერ ვიტყვით რომ ასეთ მოკლე დროში შეიძლება ბევრმა. მე რომ წავიკითხე, თქვენ მომაწოდეთ მასალები და წავიკითხეთ, ვიფიქრე, მკითხეს კიდევაც კოლეგებმა, რომ რამდენიც იქნება და აქედან გამომდინარე ვიფიქრე, რომ 50 წლამდე ალბათ იქნება მეთქი, იმიტომ რომ იმდენი რამე წერია, რაც მას გავუკეთებია, რომ ვივარაუდე ალბათ ასე თქო. არ ვიცი, ალბათ გენიოსები დღესაც იბადებიან. მე ამ ცხოვრნია ამ სიტყვის თქმა და რა თქმა უნდა ძალიან მოხარული ვარ, რომ შემიძლია მას ჩემი მეგობარიც უწოდო. ასე რომ შედგა ჩვენი ურთიერთობა და მემიწვია აპრილის თვეში. აპრილის თვეში არავინ არ იცოდა რამდენი ხელს გასტანდა ეს ვიზიტი, თუმცა სადღაც მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისში დავბრუნდი მე უკან. ამ 2 თვის განმავლობაში ძალიან დაძაბული გრაფიკი იყო, არ ვიცი როგორ უძლებს ეს ადამიანი ამ გრაფიკს. შაბათი კვირა არ არსებობს და მუდმივად
პაციენტებთან და აუარებელი რაოდენობა გახლავთ ამ პაციენტების. კმაყოფილი პაციენტების მინდა ხაზი გაუსვა. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ მისი ჩამოსვლა საქართველოში თბილისში იქნება ძალიან საინტერესო. ჯერ ერთი რომ ამ დონის ქირურგის სტუმრობა ყოველთვის სასიამოვნოა და მეორე ძალიან მინდოდა რომ ჩვენს ორთოდონტებს საოცრად დიდ პატივს ვცემთ, იმიტომ რომ ძალიან მაღალი კლასი არის, დონე არის ჩვენთან საქართველოში. კიდევ ერთხელ მეორე მხრიდან, სხვა მხრიდან დაენახათ ეს პრობლემა. მათ არ აკლიათ, რა თქმა უნდა, არც კონფერენციებზე სიარული, მაგრამ კიდევ ერთხელ უბრალოდ ამ რაკურსით შეგვეხედა ერთად გვემსჯელო ამ საკითხებზე. მინდა ვთქვა, თუ გვისმენთ ჩვენი ორთოდონტები, რომ რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ, ეს თქვენ ჩემზე უკეთ იცით ბატონო დავიდე, ჩვენ ამ თემაზეც ვისაუბრეთ. აი ეს პრობლემა, ამ პრობლემას აგვარებს ორი სპეციალობის წარმომადგენელი, ორთოდონტი და ყბასახის ქირურგი. ცალ-ცალკე ვერცეთი ამ პრობლემას ვერ შველის. ორთოდონტს თავისი ადგილი აქვს და ქირურგიას უკეთ თავისი ადგილი. და თუ ისინი ერთად სიმბიოზში მოღვაწეობენ, შედეგი არის საუკეთესო, როგორც თქვენ კი ბატონო, მე მინდა გითხრათ, რომ თუ გადავალთ ახლა ჩვენ რაღაც გარკვეულ პრობლემებზე, ანომალიებზე, ჩონჩხოვანი ანომალიები როცა გვაქვს, ამ შემთხვევაში ძალიან რთული არის მხოლოდ ორთოდონტის მიერ ამ პრობლემის მოგვარება. მე ვიტყვი, რომ შეუძლებელიც, იმიტომ რომ შესაძლებელი არის გასწორდეს დაუშვათ კბილთარკალები, შეიძლება გასწორდეს მათი, ასე ვთქვათ, თანკბილვა, მოწესრიგდეს ყველაფერი, მაგრამ შეუძლებელი არის ამ მეთოდით გასწორდეს ჩონჩხოვანი ანომალია, ან სახის პროფილი, ან ოვალი, ან ეს ამიტომ ამ შემთხვევაშია ზუსტად რომ ჩაერთოს ქირურგი საქმიანობაში. ოღონდ კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, აუცილებლად სანამ ქირურგიულ პროცესამდე მივალთ, სანამ ოპერაციამდე მივალთ, სადღაც წელიწადი მაინც ჭირდება პაციენტს იმისათვის, რომ მომზადდეს, რა თქმა უნდა, ორთოდონტის მიერ. ამის შემდეგ ერთვება უკვე ქირურგი. ნუ იქ გეგმა ერთობლივად დგება და შეთანხმებული არის თავისთავად ცხადია. მე ერთვება ქირურგი, კეთდება ოპერაცია და კვლავ ჭირდება პაციენტს სადღაც 4-6 თვე იმისათვის, რომ საბოლოოდ მიიყვანონ იდეალურ მდგომარეობამდე პაციენტის როგორც ვიზუალი, ასევე თანკბილვაც. ესე იგი, წინა საოპერაციო შეიძლება წელიწადიც კი მოსამზადებელი პერიოდი არის ორთოდონტის. საიდან უნდა დაიწყოს მომზადება? მოდით ბავშვებით დავიწყოთ, ხო? რას მიაქციოს მშობელმა ყურადღება და სად წავიდეს? ნუ პირველად როგორც ჩანს ლოგიკურია, რომ ორთოდონტთან, მაგრამ რას მიაქციოს მშობელმა ყურადღება პატარა ბავშვით დავიწყოთ? სანამ პათოლოგიებზე გადავალთ. რა თქმა უნდა. საერთოდ დაავადებებში ყოველთვის პრევენცია გაცილებით უფრო იოლი არის, ვიდრე შემდეგ უკვე ჩამოყალიბებული რომელიმე დაავადების იქნება თუ პათოლოგიის მკურნალობა. ამიტომ, რა თქმა უნდა, გარკვეულ პერიოდში ერთხელ, თუნდაც 6 თვეში ერთხელ, წელიწადში ერთხელ, ბავშვი აუცილებლად უნდა გავატაროთ კონსულტაციაზე ორთოდონტებთან. ეს იმისათვის, რომ ჩვენ არ გაგვეპაროს. რაზეც ძალიან მარტივია ვთქვათ, რომ როგორც კი შენიშნავს დაუშვათ მშობელი რაღაცა ცვლილებას, მაშინვე მიიყვანოს ექიმმა. შეიძლება მშობელმა ვერ შენიშნოს ეს, იმიტომ რომ ის სპეციალისტი არ გახლავთ. შეიძლება ვერ დაიჭიროს ზუსტად ის ცვლილებები, რაც ორთოდონტისტს არ გამოიყენება. ნორმალურად არის და ამ დროს გამოცდილი თუ არა. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში რაც უფრო ადრეულ ეტაპზე იქნება უხეშად რო თქვა დაჭერილი ეს პრობლემა, მით უფრო იოლი იქნება გამოსავალი აქედან. დიახ. და დავიწყოთ დავუშვათ შეამჩნია მშობელმა მივიდა ორთოდონტთან და დაიწყება მკურნალობა. მე რა მინდა იცით თქვა ბატონო დავით, რა უფრო კონკრეტულად განსაზღვროთ, სად თავდება ორთოდონტის კომპეტენციები და ერთვება დავუშვათ იგივე ყბასახის ქირურგი. თუ შეგვიძლია ესე ვთქვა. თუ არა. როგორც დასაწყისში, გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ, თუ პრობლემა თავდება ალვეოლურ მორცზე, თანკბილვაზე, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში აგვარებს ამას ორთოდონტი, ხოლო თუ უკვე უფრო შორს ცილდება, ასე ვთქვათ, ეს პრობლემა ალვეოლურ მორცს და გადადის უკვე ჩონჩხზე, ხალასახის ჩონჩხზე. ამ შემთხვევაში ამას რა თქმა უნდა განსაზღვრავს თვითონ ორთოდონტი. ორთოდონტი განსაზღვრავს და მოდით ყველაზე უფრო გავრცელებული დარღვევები არის თანკბილვის, ხო მართალია, ესეთი ყველაზე უფრო გავრცელებული და განვიხილოთ ახლა ჩვენ ეს თანკბილვა ერთი სიტყვით კი ითქმის, მაგრამ სხვადასხვა ტიპის არის ხო დარღვევები. რა არის და როგორ არის მიყვეთ ასე მეთოდურად. ჩვენ შეგვიძლია 4 დიდი ჯგუფი გამოვყოთ ამ შემთხვევაში. პირველი ჯგუფი, როდესაც ქვედაყბა ვითარდება უფრო მეტად. დიახ. ვიდრე უნდა განვითარდეს. იცით, აი ამ 4 ჯგუფში უფრო მეტი რომელდა ნაკლები ხო არ არის ამის სტატისტიკა, ხო არ არსებობს თუ არა? არ არის ხო? კარგით, კი ბატონო, მივყვეთ ქვედაყბა უფრო განვითარებული. ნუ საბედნიეროდ მე შემიძლია გითხრათ, რომ ასიმეტრიები გაცილებით უფრო ნაკლებია საბედნიეროდ, იმიტომ რომ გაცილებით რთული სამკურნალო არის და
მივალთ ახლა მანდ. კი ბატონო, კარგი. აი გისმენთ ყურადღებით. თუ ვისაუბრებთ ჩვენ ქვედაყბის და წარმოიდგინეთ რომ ქვედაყბა უფრო პროპორციულად გაცილებით უფრო დიდია ვიდრე ზედაყბა. ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს მართლა ქვედაყბა უფრო დიდი. ან შესაძლებელია ზედაყბა იყოს განუვითარებელი და მის ფონზე ჩანდეს უფრო დიდი. მაგრამ პრაქტიკულად საბოლოო შედეგი გვაქვს სახეც ის რომ ქვედაყბის საჭრელები დგას უფრო წინ ვიდრე ზედაყბის საჭრელები. რაც სინამდვილეში არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ამას ეძახიან მეზიალურ თანკბილვას, პროგენიას მეორენაირად. თუ განვიხილავთ მეორე ჯგუფს, ამ შემთხვევაში დისტალური თანკბილვა, ანუ პირიქით ქვედაყბა უფრო მცირე არის ზომაში. ან როგორც გთქვით, შეიძლება შესაბამისად ზედაყბის ზომა იყოს არა ისეთი, როგორც უნდა იყოს. რაც შეეხება მესამე საკმაოდ დიდ ჯგუფს, ეს გახლავთ ღია თანკბილვები. უნდა აღნიშნო რომ როდესაც დისტალური თანკბილვაა წინა შემთხვევაში, ამ შემთხვევაში როცა ქვედაყბა უფრო დიდია, ხო? არა, პატარა. როცა ქვედაყბა უფრო პატარა არის. ხო, ზედა არის უფრო. კი, მას მეორენაირად ეძახიან კიდევ ღრმა თანკბილვას და ამ დროს საჭრელები იმდენად ღრმად შედის, რომ სასის ლორწმოსაც კი აზიანებს. არ დაგვაუწყდეს რომ ამ დროს საკმაოდ ხშირი არის ხოლმე ღამის აპნოები. წილის აპნოები დიახ და შესაძლებელია გამოიწვიოს საკმაოდ დიდი პრობლემები როგორც გულსიცავთა სისტემის მხრიდან და ასე შემდეგ. ჩვენ მე შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს რომ რაც შეეხება აპნოეს ჩვენ როცა განვიხილავდით გულსიცავთა სისტემის პათოლოგიებს იგივე ინსულტების შემთხვევაში იყო ხოლმე რომ ღამის ინსულტების რიცხვი ძალიან ხშირად მოდის იმ ადამიანებზე რომლებსაც აპნოე ახასიათებს. რა თქმა უნდა. და ამ შემთხვევაში საკმაოდ კარგი შედეგები აქვს ზუსტად ამ ორთოგნათიურ ქირურგიას. აი შედეგებზე ოდნა მოგვიანებით და ჩვენ კიდევ ასიმეტრიის ერთი სახე დაგვრჩა და მსმენელი ყავს. გისმენთ. ალო, გისმენთ, ბატონო, გამარჯობა. ცით რა მაინტერესებდა, ბავშვი ყავს 2 წლის. და სუსტად ვერაფრით ვერ ვანებებინებ თავსა. შეიძლება ამან გამოიწვიოს რამე პირიქით. ძალიან საინტერესო კითხვაა, დიდი მადლობა ქალბატონო საწოვარის პრობლემაზე. შეიძლება გამოიწვიოს თუ არა ამან რამე პრობლემა. რა თქმა უნდა, შეიძლება ქალბატონო გამოიწვიოს, აი ზუსტად მესამე ჯგუფი, რომელზეც ჩვენ უნდა გვესაუბრა, ახლა ეს გახლავთ ღია თანკბილვები. აი ამ დროს ზედა და ქვედაყბა ვითარდება უკვე სხვადასხვა მიმართულებით, რასაც ხელს უწყობს თვითონ ეს საწოვარა. იმიტომ რომ არ აძლევს საშუალებას რომ საჭრელი კბილები მივიდეს ერთმანეთთან ახლოს. როგორც წესი, როდესაც საწოვარას თავს ვერ ანებებინებენ, ამ დროს ესე ვთქვათ, დიდი ხნის განმავლობაში ბავშვს საწოვარა უდევს პირში. ეს აუცილებლად გამოიწვევს გარკვეულ პრობლემებს. რა თქმა უნდა, თქვენ უნდა გაესაუბროთ თქვენს თერაპევტებს, რომელმაც უნდა გადაგიწყვიტონ როგორ რანაირად, იმიტომ რომ ბავშვების ფსიქიკა საკმაოდ ლაბილური არის. და ამიტომ ინდივიდუალური მიდგომა არის საჭირო. თუ რა მეთოდი, რა ხერხი უნდა იხმაროთ ამ შემთხვევაში. მაგრამ ერთმნიშვნელოვნად არის პასუხი, ერთმნიშვნელოვანი უნდა დაანებოს თავის საწოვარას. აუცილებლად, იმიტომ რომ გექნებათ ისეთი პრობლემები, რომ მოგიწევთ მე დიდი ხნის განმავლობაში ორთოდონტებთან მკურნალობა. დიახ, ჩვენ ესე იგი ღია თანკბილვაზე საუბრობდით, აი ზუსტად საწოვარას პრობლემაც თან დაემთხვა და კიდევ რამე ხომ არ გაგვთ სათქმელი ამ მიმართულებით. კი, როგორ არა, იმიტომ რომ ამ ღია თანკბილვების დროს პრაქტიკულად შეხებაში გახლავთ მხოლოდ მოლარები, ანუ საღეჭი კბილები. ასე რომ შესაძლებელი არის ვიზუალურად, როდესაც ადამიანს ვესაუბრებით, არ ემჩნეოდეს ეს პრობლემა, მაგრამ როგორც კი გახსნის პირს, იმ წუთში თვალში ხვდება ჩვენ რომ კბილები ერთმანეთს არ ეხება. ანუ ღია თანკბილვა არის. ეს მარტო ვიზუალურ პრობლემას არ ქმნის. ეს ქმნის ღეჭვის პრობლემას, ყლაპის პრობლემას, საუბრის პრობლემას. ამიტომ, რა თქმა უნდა, თან საკმაოდ რთული სამკურნალო არის. ხშირად გვიწევს ხოლმე ამ შემთხვევაშიც ქირურგიული ჩარევები. კარგი. და კიდევ ერთი პრობლემა არის. რაც შეეხება მეოთხე, ეს გახლავთ ყველაზე რთული პრობლემები, როდესაც გვაქვს ასიმეტრია. ასიმეტრია უკვე აქ ძალიან საინტერესო არის თვითონ მისი ეტიოლოგია, ანუ რა იწვევს, რა შემთხვევაში ვითარდება. მოდით მაშინ თუ რა იწვევს ასიმეტრიაზეც ვთქვათ და დანარჩენ ყველაზეც თუ აქვს დანარჩენსაც რაც თქვენ ჩამოთვალეთ რამე გამომწვევი. ხელშემწყობია რა? თუ მარტო ასიმეტრიას. მე გეტყვით რა იწვევს ამ ასიმეტრიებს და პრაქტიკულად თქვენ მიხვდებით დანარჩენთან მიმართებაში. კარგი, კი ბატონო. რა სიტუაცია არის. როგორც წესი, სახის ასიმეტრია იწყება ხოლმე უფრო ადრეულ ასაკში. ეს შესაძლებელია მოხდეს დაბადებიდანვე. ან შესაძლებელია მოხდეს უფრო მცირე პროცენტში უკვე დასრულ ადამიანებშიც. ძირითადად
გამოწვევი გახლავთ ხოლმე სასახსრე თავის ანომალიები. ეს ქვედაყბის სასახსრე თავზე გახლავთ საუბარი, ან იუნივალური ართრიტი არის ასეთი დაავადება, რომელიც ბავშვებში არის, ან შესაძლებელი არის რომ იყოს მოტეხილობა სასახსრე თავის, ან იყოს ჰიპერპლაზია, ანუ მისი გაძლიერებული ზრდა. პლუს ქსოვილი ამ შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ დროს დროულად მოხდეს ამ დაავადების ამოცნობა და კონკრეტულად სწორედ ჩატარდეს მკურნალობა. რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს, არის მაგალითად ქვედაყბის ზრდის რამდენიმე ვერსია, რამდენიმე თეორია. მოგეხსენებათ, როდესაც რამდენიმე თეორია არის, ის ბოლომდე ვერასოდეს ვერ ხსნის თითოეული მათგანი, ამიტომაც ვეძებთ სხვადასხვა მხრიდან მის ახსნას. მაგალითად, არის ერთი მიმართულება, რომელსაც გვეუბნებიან, რომ სასახსრე თავის ყელში არის ზრდის ზონა. არის მეორე მიმართულება, რომლებიც გვეუბნებიან, რომ ყბა იზრდება მთლიანად თავის ვლის აზრდელასთან ერთად. ან, როდესაც მას წარმოიდგენენ ხოლმე როგორც ფუნქციონალურ მატრიცას. უცნაური იმაში მდგომარეობს უცნაურობა, რომ ხანდახან ქვედაყბის, ასე ვთქვათ, სასახსრე თავის მოტეხილობაც კი არ იწვევს ზრდის შეჩერებას. ხანდახან ჩვეულებრივი უბრალო ტრავმამაც შეიძლება გამოიწვიოს ამ ზრდის შეჩერება. ეხლა ჩვენ თუ წარმოვიდგენთ, რომ ქვედაყბას აქვს ორი ასწვრივი ტოტი, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა იზრდებოდეს პარალელურად, ანუ ერთი და იგივე სიგნალი უნდა მიეწოდებოდეს ზრდის და ამ დროს ერთ-ერთმა შეაჩერა ზრდა, თავისთავად ცხადია, რომ სახეზე გვექნება ასიმეტრია, სახის ასიმეტრია. რაც უფრო სწრაფად იზრდება, ასე ვთქვათ, ეს ქვედაყბის ერთ-ერთი ტოტი მეორესთან შედარებით, მით უფრო მეტად იქნება გამოხატული. აქ მარტო პრობლემა იმაში კი არ მდგომარეობს, რომ თვითონ ქვედაყბა არის ასიმეტრიული, არამედ აფერხებს ქვედაყბის, ასე ვთქვათ, ზრდის შეჩერებას ზედაყბის ზრდასაც. ამიტომ ჩვენ ვიღებთ უკვე პარალელურად როგორც ზედა, ისე ქვედაყბის ასიმეტრიას. და ამ შემთხვევაში მკურნალობაც ორივე მიმართულებით უნდა წავიდეს, როგორც ჩანს, ხო, ქვედა და ზედაყბის თუ ასეთ რთული შემთხვევაა. აუცილებლად. ეხლა ჩვენ თუ ამ პრობლემას განვიხილავთ უფრო კონკრეტულად, რა თქმა უნდა, ბავშვებში ეს მაშინ უნდა იქნეს დაჭერილი, ასე ვთქვათ, დისტრაქციული ოსტეოგენეზი ქვია, ასე ვთქვათ, მეთოდს, როდესაც ხდება დისტრაქტორები არის სპეციალური, ხდება ამ ასწვრივი ტოტის გადაშვა ერთმანეთისგან, მოკლედ ვთქვათ, გადაჭრა და ვიწყებთ მათ ერთმანეთისგან დაშორებას. უცნაური არის, მაგრამ ამ დროს წარმოიშვება ახალი ძვალი. თქვენ წარმოიდგინეთ, ახალი ძვლით ივსება და პრაქტიკულად შესაძლებელია, რომ მიღებული იყოს სანტიმეტრი ნახევარი, 2 სანტიმეტრი ახალი ძვლის და აქ დადებითი, ანუ პლუსი ამ მეთოდის მარტო ის კი არ არის, რომ დავუშვათ ქვედაყბა რომ ასე ვთქვათ, ეს დარღვევა, განსხვავება რომ მცირდება, არამედ ის, რომ ზედაყბას ეძლევა საშუალება და ზედაყბაც მოყვება ქვედაყბას. ამიტომ ჩვენ სანამ მივახცევთ უკვე ამ 19 წელს, 19 წელს როცა შეიძლება რომ უკვე ჩავერიოთ ქირურგიული გზით. მე და კითხვის სახით მეთქვა, რომ როდი შეიძლება ჩავერიოთ და თქვენ უკვე ბრძანეთ, ესე იგი 19 წლიდან. 19 წლამდე როგორც წესი არ ხდება ასეთ დიდი ჯარებებით. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ პაციენტზე აღარ მოგვიწევს, ასე ვთქვათ, ქირურგიული ჯარება. მოგვიწევს, მაგრამ მასშტაბი გაცილებით უფრო კი ბატონო და შედეგიც იქნება, რა თქმა უნდა, უფრო კარგი. ეს ჩვენ უკვე ვთქვით, რომ მე მინდოდა კითხვის სახით გადამესვა, მაგრამ თქვენ ბრძანეთ, რომ 19 წლიდან იწყება ოპერაციული ჩარევა, ხო? და აი ამ თვითონ ამ ოპერაციებზე რა არის, რა ტიპის ოპერაციებია? ეს ოპერაციები ჩვენთან აქამდე კეთდებოდა, ბატონო დავით, თუ ეხლა უნდა დაინერგოს ეს კულტურა? რა შეეხება ოპერაციებს, როგორც ზედაყბებზე, ისე ქვედაყბებზე ჩვენთან კეთდებოდა, საკმაოდ დიდი ხანი არის. უბრალოდ მეთოდოლოგია, მეთოდიკა, რომლითაც მუშაობენ ამჟამად ვინმეში, არის აბსოლუტურად განსხვავებული. ანუ აქ იყენებენ მაღალ ტექნოლოგიას. სიმონას გრიბაუსკასი, ხო? ჩვენი სტომატი. კომპიუტერულ ტომოგრაფიას ვიყენებთ ჩვენთანაც. რა თქმა უნდა, ამის გარეშე შეუძლებელი. მოდით კვლევებით, მაშინ დავიწყოთ, როგორ ხდება დიაგნოზის დასმა, ხო? მოდი მივყვეთ ეტაპობრივად. კი ბატონო, მივყვეთ. ამ შემთხვევაში ორთოდონტები დამეთანხმებიან, რომ არის ასეთი გამოკვლევა ტელერენტგენოგრაფია, რომელიც გვაძლევს არის წარმოვიდგინოთ გვერდითი სურათი, ანუ პროფილის სურათი რენტგენის საშუალებით. მაგრამ ამ გამოკვლევას მე მაგალითად უყურებ როგორც ადამიანზე რომ მისჯელოთ მისი ჩრდილის საშუალებით.
გვაძლევს რაღაც გარკვეულ ასე ვთქვათ ინფორმაციას, მაგრამ ადამიანს ვერ ვიცნობ მაგრამ რა თქმა უნდა ზომებში და პროპორციებზე საუბარი ცოტა რთული არის ხოლმე. გამოიყენება რა თქმა უნდა ასე ვთქვათ ორთოპანტომოგრამებიც, მაგრამ პირდაპირ უნდა გითხრათ რომ კომპიუტერული ტომოგრაფიას ვერ ცვლის ამ შემთხვევაში. ანუ კომპიუტერულ გამოკვლევას როგორც მოგახსენეთ, ჩვენთანაც ვიყენებთ, იმიტომ რომ მხოლოდ ამ გამოკვლევის საშუალებით შესაძლებელი რომ განსაზღვროთ ქვედა ზედა ყბის ზუსტი მდებარეობა სივრცეში. სივრცეში ზუსტი მდებარეობის განსაზღვრა ეს არის გადამწყვეტი შედეგის მიღწევისთვის. მაგრამ წარმოიდგინეთ რომ ისინი იყენებენ ისეთ პროგრამებს, რომლებშიც ახერხებენ